როგორ გაურბის სიცხეს მოსახლეობა და საადგილდებიან ისინი ვინც დედაქალაქიდან გასვლა ვერ მოახერხეს ადერტობიან თბილისელები და რა უჯდებათ გაგრილება ზაფხულის ცხელ დღეებში ნახეთ ვატობ ჟალავას რეპორტაჟი წყალი გარუჯვა ცივი ყაბა და გამაგრილებელი სასმელებია ზაფხულის განუყოფელი ნაწილია ის ვინც თბილისიდან ვერ გავიდა ზაფხულის ცხელ დღეებს დედაქალაქის მიმდებარე დარსებულ ტბებსა და საცურაო აუზებში ატარებს თბილისის ყველაზე დიდი ტბის თბილისის ზღვის ნაწილს სახელმწიფო აკონტროლებს მიუხედავად დაბინძურებული პლაჟისა თბილისის ზღვაზე დამსვენებელი მაინც ბევრია ელემენტარულად პლაჟი არ არის გაკეთებული ზღვაც შედარებით ბინძური არის და ელემენტარული პირობები არ არის დასასვენებლად ყალია ძალიან ჭუჭყანი და ვერ შევდივართ აი სადაც პლაჟიც არა ნორმალური თბილისის ზღვაზე მოსახლეობის უსაფრთხოება სამაშველო სამსახური აკონტროლებს, ხოლო დასუფთავებაზე თბილისის დასუფთავების სამსახური ზრუნავს. სამაშველო სამსახურის თანამშრომლები დამსვენებელთა დაუდევრობაზე საუბრობენ. ბილით ადრე იწყებენ დასუფთავებას და თელი დღის განმავლობაში ასუფთავებენ, მაგრამ მოსახლეობა თვითონ იქცევა ძალიან ცუდად, იმიტომ რომ თავიანთ ნარჩენები რაც რჩება, ყველაფერს ადგილზე ტოვებენ, იმის მიუხედავად რომ მთელი პლიაჟის ტერიტორიაზე დაგვისურნები არის. განსხვავებული სიტუაცია კერძო საკუთრებაში მყოფ ტბებზე. თეთრ ტბასა და ლისის ტბაზე სანაპირო დასუფთავებულია და გასართობის საშუალებებიც მეტია. თუმცა კომფორტთან ერთად ფასიც მატულობს. ტერიტორიაზე შესვლა და გაგრილება 3 ლარიდან 10 ლარამდე დაგიჭდებათ. ცხელი ამინდების გამო ამოდის ხალხი, ისვენებენ, გრილდებიან და ჩვენთან ყველაფერი პირობები არის შექმნილი იმისთვის, რომ ადამიანმა ნორმალურად დაისვენოს. რა არის ბუნგალოები, გვაქვს კლუბი, გვაქვს საცურაო აუზიც. გვაქვს აგერ შეზლონგები. შედარებით უფრო მაღალი ფასებია აუზზე. ლაგუნაველი თბილისში ერთ-ერთი ყველაზე ძველი აუზია. ზაფხულის ცხელ დღეებში გასაგრილებლად მას დღეში რამდენიმე ათეული ადამიანი სტუმრობს.